მკვდარე ვიყავი გაღვიძება და მოგვიანდა. ანდა სხვა რამე. ნაკლთა გამო ადამიანთა. ღმერთო. ამას გთხო. საქართველო ხო გამთლიანდა. ამერთა წყალში მერთა თევზი ხო ასრიალდა. ყველა მხრის ქარი თავზე რისხვად ხო დასტრიალდა. რაც სოდვა ჰქონდა დროშად ყველა ხო აფრიალდა. ხო განიბანა სისხლით ტანჯვით გამადლიანდა. ხო გაიფანტა სიწმინდენი დანაგვიანდა. ხო ყავწყალობა თავითიან თამარიანთა. ხო მიეც ბარი და ნიშაბი ადამიანთა. რომ მიწა სოფლი დააწვიმონ სანთელ ცრემლები. რომ გზაზე მგზავრი დააყენონ თაზე მცველები. არა ხვენით არა წყა